ჩემი ვიდეოები, სადაც წიგნებზე ვსაუბრობ, არასოდეს არ არის დაწერილი და წაკითხული. ვიდეოს გადაღებისას, რაც მახსენდება მნიშვნელოვანი, იმას ვამბობ ხოლმე, დღეს მინდა წარმოგიდგინოთ აკრძალული წიგნის თაროს ერთ-ერთი წიგნი, მრისხანების მტევნები, ჯონ სტაინბერგი. ეს წიგნი, რა თქმა უნდა, ყველა აკრძალული წიგნი, რომელიც არის, რა თქმა უნდა, აუცილებლად წასაკითხია. ეს ისტორია ეხება ოჯახს, რომელსაც დაუნგრიეს სახლი. იმ სოფელში, სადაც ისინი ცხოვრობდნენ, ყველას დაუნგრიეს სახლი, წაართვეს მიწები და იძულებულები გახდნენ, რომ წასულიყვნენ მანქანით და მოეძებნათ სამსახური. მხოლოდ ისიც საკმარისი იყო, რომ ეშოვათ საჭმლის ფული. იმდენად დეტალურად და მძიმედ არის გადმოცემული ეს ყველაფერი, რომ ძალიან რთულია იმის გააზრება, რომ ეს რეალურადაც ხდება. ეხლაც და ყოველთვის ხდებოდა. მაგალითად, მდიდარი ადამიანი მუშახელს, რომელიც იძულებულია, რომ პურის ფული იშოვოს, ხელფასი უნდა გადაუხადოს იმდენი, რამდენსაც თვითონ დირექტორი შესთავაზებს. გაჭირვებულს არჩევანის უფლება არ აქვს, ის ყველაფერზე თანახმაა. ოღონდ იყოს ნაჭამი, მეტი არაფერი იმ თანხიდან, რასაც გამოიმუშავებს, არ არის შესაძლებელი, რომ გააკეთოს. ამიტომაც მდიდრების და ღარიბების ურთიერთობა არის და დიახ, მშრომელი ხალხის შრომით არის დღეს ამერიკაც და ყველა ძლიერი ქვეყანა ფეხზე დამდგარი, რასაც ადრე მონობა ერქვა და თქვენ კარგად მოგეხსენებათ ფილმებიდან გინა თუ ნებისმიერი წიგნიდან იმ დროს როცა ასახავს ამერიკა გახდა ძლიერი მონებით, ამიტომ ეს იყო ძალიან მძიმე გზა, რაც ძალიან ბევრმა ოჯახმა გაიარა და ერთ-ერთი ოჯახის ისტორია აქ მოთხრობილი. ეს წიგნი მარტო იმიტომ ღირს წაიკითხეთ, რომ ბოლო ფურცელში წერია ყველაზე მძიმე. ხა ბოლო ფურცელს კიდევ წაიკითხავთ. ის ბოლო ფურცელი იმიტოა ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ თავიდან გაქვს წაკითხული და მხოლოდ აი ბოლო ფურცლის გამოღირდა ამ წიგნის წაკითხვა, იმდენად მძიმე დასასრული ჰქონდა და აუცილებლად წაიკითხეთ მრისხანების მტევნები აკრძალული წიგნების თაროდან.